მანამერობის შვილის ინტერესების დამცველები აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გაუქმებას ითხოვენ. გიორგი ჩივიაშვილის განცხადებით, წინასწარი პატიმრობა მას არაუფლებამოსილმა მოსამართლემ შეუფარდა. ადვოკატები ასევე მერაბიშვილის საქმეების განხილვას თბილისში ითხოვენ, ერთ-ერთ მიზეზად კი მის ჯანმრთელობის მდგომარეობას ასახელებენ. გიორგი ჩივიაშვილი ციხეში დამოუკიდებელი სამედიცინო კომისიის შესვლასაც ითხოვს. როგორც უზენაეს სასამართლოში განმარტავენ, ოფიციალურ მიმართვამდე კომენტარს არ გააკეთებენ. მთავარი პროკურორი არჩილ კვილაშვილი კი აცხადებს, განმარტავს, თუ რატომ მიმდინარეობს მერაბიშვილის საქმის განხილვა ქუთაისის სასამართლოში. როგორც ჩანს, პროკურატურა აპირებს, რომ ყოველ დღე ქუთაისში წაიყვანოს მერაბიშვილი ამ პატიმრობის მაგალითად, ყოველ საღამოს წამოიყვანოს და ასე გააგრძელოს როგორც ჩანს თვეების განმავლობაში. Ну, а мы фактически усправим мерабишус დაცვლილებას, потому что ამ მდგომარეობაში მყოფ ადამიანს ამის გაკეთება ალბათ არ შეუძლია. მიმდინარეობდა გამოძიება დასაქმების პროგრამის დროს სახელმწიფო რესურსის უკანონო გამოყენებასთან დაკავშირებით. ამ გამოძიებას აწარმოებდა დასავლეთის პროკურატურა ქუთაისში. მან აწარმოა მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით გამოძიება და როდესაც დასრულდეს გამოძიება, ბუნებრივია მანვე მისცა პასუხისგებაში ეს ადამიანი და რადგან ეს ხდებოდა ქუთაისში, შესაბამისად ბრალდება წარდგენილი იქნა და აღკვეთი ღონისძიების საკითხი განხილული იქნა ქუთაისში.